დღეს მაყურებელი მუსიკალური მეგაპროექტის საქართველოს ხმის მეოთხე ბრწყინვალე ლაივ შოუს იხილავს. წინა კვირას პროექტი მარიამ ბიგვავამ დატოვა. ამ ეტაპზე 7 მონაწილე აგრძელებს პროექტში მონაწილეობას და იბრძვის გამარჯვებისთვის. დღეს მაყურებელს ელოდება განსაკუთრებული ლაივი, რადგან მონაწილეები ქართულ ჰიტებს ცოცხალი მუსიკის თანხლებით პაატა ანდრიაძის ბენდთან ერთად შეასრულებენ. პროექტს დღესაც ერთი მონაწილე გამოაკვდება, ამიტომ მნიშვნელოვანია მაყურებლის ჩართულობა და აქტიურად უგულშემატკივრეთ თქვენს რჩეულს, იმიტომ რომ ყველაფერი ახლა უკვე თქვენს ხელში არის და მოკლედ ჩაბუჯდეთ ყველა ერთად დღეს საღამოს რუსთავიანის ტელეეკრანზე. მე მონაწილეებთან ერთად იქნები, დღეს მართლა ძალიან საპასუხისმგებლო დღე აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად გააგრძევენ თავს, თუმცა მთავარი არის მაყურებლის აქტიურობა. მათი გულის ძგერას ახლოდან გესმის მათი გულის ძგერა და ხვდები როგორ ნერვიულობა. იცი რა არის, მაინც არ ღელავენ ხოლმე, რაც ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ისეთი რაღაცნაირი თავდაჯერებულები და დარწმუნებულები გადიან სცენაზე და ასეც არის ხოლმე უკვე მაყურებლამდეც ამტკიცებენ, რომ არიან ძალიან ნიჭიერები. მოკლედ, წარმატებები გუსურვოთ საქართველოს ხმის მონაწილეებს.